სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. საერთოდ წმინდა წერილი ჩვენი ცხოვრების ყოველდღიურობის ყველა ასპექტს მოიცავს. უბრალოდ მთავარია რომ ვისწავლოთ ჩვენ ამის დანახვა და მაშინ აღმოჩნდება, რომ ჩვენ წინაშეა იმ პატარა წიგნში სულ რაღაც 27 წიგნია, ხო, პატარა წიგნი, ოთხი სახარება, მოციქულთა წერილები. უზარმაზარი საუნჯია დავანებული ამ წმინდა წიგნში, ჭეშმარიტად გამოცხადება ღმერთისა, რომელიც ჩვენი ორიენტირია და კიდევ ვიმეორებ, ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში იგი ისეთი გზამკვლევია, რომელიც დაიფარავს ჩვენს თავისუფლებას, ჩვენს ყოველ ნაბიჯს შეცდომებისაგან. აი დღესაც ჩვენ ვკითხულობდით ლუკას სახარებიდან საკითხავებს წირვის დროს, ასევე პავლე მოციქულის პირველი ტიმოთეს ეპისტოლედან. განკაცებული ღმერთი ნიშნავს იმას, რომ ღმერთი მოვიდა ადამიანად. ღმერთი ადამიანი გახდა. და გახდა ჩვენ ღვთისმეტყველება გვასწავლის, ვიცით ეს, რომ ყოვლითურ ჩვენნაირი, ნუ გარდაცოდვისა. და ყოვლითურ ჩვენნაირი ეს ნიშნავს იმას, რომ არაფრით განირჩეოდა ჩვენგან. როგორც ადამიანი, თავისი ბუნებით. რაც შეეხება ის, რომ პიროვნულად ის იყო არა ადამიანი, არამედ ღმერთი. აი ეს ადამიანური ბუნება, რომ განიკუთვნა თავისთვის ძე ღმერთმა, ამის ვიზუალიზაცია არ ხდება, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანის პიროვნულობასაც ვერ ვხედავთ. ჩვენ ადამიანს ვხედავთ მისი ბუნებით და მისი პიროვნულობა ამ ბუნებით კი არსებობს, მაგრამ ამ ბუნებაზე არ დაიყვანება, ჩვენში ვერაფერს ვერ ნახავ ისეთს, რომელიც გათქმენებს, რომ აი ეს ადამიანის პიროვნება აი ამაში ვლინდება და აი ამაში არის. ბუნება ათასნაირად შეიძლება ჩვენი შეიცვალოს და ჩვენც განვიცდით ცხოვრებაში მრავალნაირად ცვლილებებს, მაგრამ ჩვენი პიროვნება პიროვნებად რჩება და ეს ყველაფერი პიროვნებას განეკუთვნება. ხედავთ ადამიანურ ბუნებას თავის თვისებებით, ცხოვრების წესით. მოკლედ, ჩვეულებრივ ადამიანად მოვიდა უფალი. ჩვენნაირ ადამიანად მოვიდა უფალი და ეს ნიშნავს იმას, რომ მისი არჩევა სხვა ადამიანისაგან ესე იოლი არ იყო. იგი ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობდა და ეს ცხოვრება იმდენად ჩვეულებრივი იყო, რომ მისი ძმები, მისი ახლობლები, სანათესაო მასში ვერ ხედავდნენ რამე განსაკუთრებულს. ეხლა ზოგი ადამიანი კარგია, ზოგი ნაკლებად კარგია, ზოგი უფრო კეთილია, ზოგი ნაკლებად და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, იესო ქრისტეს ყრმობა, ბავშვობა, როცა ის მერე აღზრდელის იოსების მორჩილებაში იყო, ხელოსნობას სწავლობდა, რა თქმა უნდა, ის გამორჩეული იქნებოდა იმ მხრით, რომ იქნებოდა დამჯერი თავის, როგორც ცხადია, მორჩილი, კეთილშობილი და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე მხრივ იგი ბავშვურ თვისებებსაც ატარებდა, ამიტომაც არის, რომ ეს მისი ცხოვრება იმდენად ჩვეულებრივი იყო, რომ სახარებაში ხაზგასმით წერია, რომ მის ძმებსაც მისი არ ჯეროდათ. მას მეგობრები ყავდა, მაგალითად ლაზარე, მართა, მარიამი მისი მეგობრები იყვნენ სიყრმის, ბავშვობის. ხო, ანუ ბავშვები ხა რას აკეთებენ ერთად რო არიან, როგორ ფიქრობთ, ხო? ეხლა ხო 12 წლისა, როცა ის სერიოზულად საღვთისმეტყველო საკითხებს არჩევს და გაოგნებაში მოიყვანა მაშინდელი მწიგნობრები, გახსოვთ ეს სიუჟეტი სახარებიდან, რატომ არის ეს აქცენტირება გაკეთებული 12 წლის იესოზე? იმიტომ რომ სხვა დროს ასეთ რამეს არ აკეთებდა და მშობლებიც გაოგნებულები არიან და თითქოს საყვიდურით ეუბნება, რომ აბა სად უნდა ვიყო მე თუ არა მამის სახლში? ანუ მამა ამ შემთხვევაში ღმერთის სახლში. ესე იგი და თუ არ ღვთისმეტყველებდა, მოდი ასე ვთქვათ, თავის მეგობრებთან, თავის თანაშეზრდილ ძმებად წოდებულ იოსების შვილებთან, რას აკეთებდნენ? ბავშვები რას აკეთებენ ხოლმე, ხო? ბავშვურად იქცევიან, თამაშობენ. ხო, აი საოცრებაა, ანუ აბსოლუტურად ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობდა და მერე როდესაც ის უკვე ქადაგებას იწყებს, უკვირთ მის თანასოფლელებს, რომ კაცო ეს იოსების და მარიამის შვილი არ არის და თან ვიცით რომ მას არსად არ უსწავლია, ხო? რამე განსაკუთრებულია, თქვათ, როგორც პავლე მოციქული სწავლობს გამალიელის ფეხებთან იზრდებოდა, ხო, როგორც წერია და მას ეს ძალიან ცნობილი იყო მოძღვარი გამალიელი და პავლე მოციქულის მასწავლებელი იყო და ასე შემდეგ და. არსად არ უსწავლიაო და საიდან იცის ეს ყველაფერი, გაოცებულები არიან. ხო და ეს ნიშნავს იმას, რომ ის აბსოლუტურად ჩვეულებრივი იყო და ეს ჩვეულებრივობა იმდენად თვალსაწიერი და ჩვენი ყურადღების მიღმა რჩება მისი ჩვეულებრივობა და ვერ ვხვდებით, რომ რა განძი გვიპყრია ჩვენ ხელში, როცა მისი ღმერთობა გვწამს. და რაც მეტად გავიაზრებთ თუ რა ჩვეულებრივად იყო ის და ინტეგრირებული სრულად ამ სამყაროში ადამიანებს შორის, რომ რაც მეტად დავინახავთ იმ რეალობას, რა რეალობაც შეიქმნა, როცა ღმერთი ადამიანად მოვიდა, მით მეტად დავაფასებთ ჩვენ რწმენას, რომ იმიტომ რომ ლოგიკურად ვერაფრით ვერ მიხვდები, რომ იესო ქრისტე შეიძლება ღმერთი იყოს, ვერაფრით ვერ მიხვდები ლოგიკურად. გესმით, აი ამაშია საქმე. და აი მაგალითად იყოფოდა თავადი ტაძარს ამაშინა დღისი და ასწავებდა. ანუ დღის განმავლობაში იყო ტაძარი, ხო მოგეხსენებათ, უზარმაზარი ტაძარია. ტაძარი ფაქტობრივად არის ის ეზოც ტაძრად იწოდება და დგას და იქ ვის ასწავლის, ხო, ვინც ხალხი შემოკრებილია და ასწავლის და ეხლა ეგ ჩვეულებრივი ამბავი იყო იუდეაში, რომ ხო მოძღვრები იყვნენ და ადამიანებს ასწავლიდნენ და რა თქმა უნდა ეს სწავლება უნდა ყოფილიყო სჯულის ფარგლებში, რომ თორე სხვაგვარად დაექვემდებარებოდა რაღაც გარკვეულ სანქციებს, სასჯელს, ხო, ჩვენ ვიცით ეს ძალიან მკაცრად იცავდნენ იუდეველები თავის მოძღვრების სიწმინდეს. და დგას და ქადაგებს და უსმენს და ეხლა როგორი სანახავი იქნებოდა შეხვიდოდი ტაძარში, ვთქვათ, ყველა რაღაცას აკეთებს, ძირითადად საღვთო საქმეზე არიან მოსულები, ხო? ეზოა, ეს ეზო ტაძრად იწოდება. წმინდა უკვე შენობა და წმინდათა წმინდა, სადაც მღვდელმთავარი ერთი შედის, ერთ წელიწადში ერთხელ შედის და დგას ერთ-ერთი, ვთქვათ, რიგითი ადამიანი, არ იმდროინდელი ტანსაცმელი აცვია, რაც სხვებს ეცვათ. მას საღვთისახუროს ის არ იყო მღვდელი, ესე ვთქვათ, მოდი ესე ვთქვათ, არც სინედრიონის წევრი არ იყო, ხო? არა, ანუ ლევიტელიც არ იყო. ანუ ის ჩვეულებრივი როგორც ერის ადამიანი ისე იდგა, რაც ყველას ეცვა, ის იგივე ეცვა და საუბრობს და ხალხი უსმენს და საუბრობენ გარკვეულ თემებზე დღის განმავლობაში. მერე ღამე განვიდის და იქცევი მთას ამას, ზეთისხილის მთაზეა, იმ გარემოში არის, რას აკეთებს ღამე? ღამე ლოცულობს. ერთმა გაიგო, ორმა გაიგო, სამმა გაიგო, ბუნებრივ ეს უკვე ჯვარცმის წინა პერიოდზეა საუბარი. ეხლა ერთმანეთს გადასცეს, რომ ძალიან საინტერესოდ ლაპარაკობს იესო და ყოველმა ერმა აღიმსთვეს, ანუ დილიდან ადრე დგებოდნენ, მაგას ნიშნავს აღიმსთვეს მის ტაძარსა, მისა ტაძარსა მაშინა სმენად სიტყვათა მისთა და მოდიოდნენ და უსმენდნენ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოდ საუბრობდა და ეს ინტერესი იყო, ეს მათი ინტუიცია აღიქვავდა ესე. იმიტომ ჯერ ესეთი, რა თქმა უნდა, სიტყვა ძალიან ცოცხალი ქონდა უფალს თავისთავად ცხადია და არა ეს რაღაცა დამყაყებული ფარისევლური, ესე იგი სიტყვა, მაგრამ ამავე დროს მის სიტყვას ძალა ახლდა. ოღონდ ამ ძალის განცდა ყველას არ შეუძლია, სახარების სიტყვა სახარების სიტყვის განცდა ყველას არ შეუძლია, აქ რაღაც საიდუმლოება ხდება ადამიანის გულში და ვისიც ეს საიდუმლოება ხდებოდა, ისინი მოდიოდნენ და უსმენდნენ. მაგრამ ისინი, ვინც რელიგიურად განსაკუთრებულად განათლებულები არიან, აი ეძიებდეს მას მღვდელმოძღვარი და მწიგნობანი, რათა მოკლეს იგი. ანუ ხედავდნენ თავიანთ კონკურენტს შურდათ, ხო, პილატეს მერე ხაზს უსვამს, პილატე მიხვდა ამას როგორც ჭკვიანი კაცი და იცოდაო, რომ შურის გამო უნდათო, რომ ესე იგი მოკლან შურის გამო, იმიტომ რომ ხედავენ, რომ თვითონ არიან მაღალი წოდების იერარქიაში და პოპულარული იესო ქრისტე ხდება. თან მისი სიტყვა მამხილებელია მათთვისაც მამხილებელი, ამას სახარებას ჩვენ ბევრჯერ ვხედავთ და მოკვლა უნდათ, ესე იგი პრობლემის მოცილება, პრობლემის მოგვარება ისე კი არ უნდათ, რომ თავის თავს შეხედონ, რამეს ხო არ ვაშავებთ ჩვენ, არამედ პრობლემის მოგვარება უნდათ, რომ ქრისტე მოკლან. მაგრამ ვერ ახერხებენ ამას, იმიტომ რომ ერის ეშინიათ, იმიტომ რომ ერს უყვარს, ეს მოსწონს. თან იონე ნათლისმცემელმა მასზე მიუთითა, ეს ყველა მიცის. ამიტომ ესე ადვილად ვერ ახერხებენ ამას. და ამ დროს ჩვენ ხედავთ, ვთქვათ, იუდას მდგომარეობას. ეხლა იუდა კი არის ქრისტესთან, მაგრამ იმდენად ჩვეულებრივია და იმდენად იუდას მიზნებს და გეგმებს აცდენილია ქრისტეს მოღვაწეობა, რომ იუდასაც უკვე განწყობა შეექმნა, ის ვეღარ აგრძნობს მათთან კარგად მოციქულებთან, უფალთან, ფიქრობს, რომ რაღაც არასწორი ხდება. და ეს უკვე ეს განდგომილება აქვს მას და ეს განდგომილება იუდაში ბუნებრივია, რამე განსაკუთრებული კი არ ხდება. აი ეხლა იუდა როგორ ხედავს სიტუაციას? იუდა ხედავს ესე, რომ მე მასთან ვარ, იმიტომ რომ ეს ის ქრისტეა, ხო, მესია, ქრისტეს ნიშნავს, ვინც წინასწარმეტყველები იყო. და რა უნდა ექნა მესიას? ანუ ქრისტეს რა უნდა ექნა და უნდა ისრაელი ერი გაენთავისუფლებინა რომის ბატონობისაგან და ძლევამოსილი სახელმწიფო შეექმნა და აგრე სამ წელიწადი მასთანა ვარ და რაღაც მსგავსი რაღაც არ ხდება. პირიქით რომელი ჯარისკაცებიც, ცენტურიონები, ასისთავები მასთან მიდიან და ქრისტე მათაც კი შველის და არანაირად არ განყოფს, მეტიც მათთან მსახურებაში მყოფ მეზვერეებს, იქ ცოდვილები, ანუ რაღაც უცნაური ხდება და იმის მაგერად, რომ ელიტარულ ნაწილს ამ სინადრიონისა მათთან ერთად რაღაცა შეიქმნას და ძლევამოსილი, ესე იგი ისრაელის სახელმწიფოს სათავე ჩაეყაროს, მათთან დაპირისპირებაში მოდის. ანუ ვერ ხვდება და ფიქრობს ალბათ, რომ რაღაც არასწორ მდგომარეობაში აღმოჩნდა და მაშინ ნელ-ნელა ქრისტეს მიმართ გაუგებრობა ჩნდება, გაუგებრობას უსიყვარულობა, უსიყვარულობას შეიძლება გარკვეულწილად ცუდი განწყობაც, სიძულვილამდე მისული და რა თქმა უნდა ამას ვინ გამოიყენებს? პირველ რიგში ამას იყენებს ეშმაკი. სხვათა შორის ეხლა ეს რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, ეხლა ეს ჩვენგან შორს კი არ არის. ჩვენ ბოლომდე ვერ ვაცნობიერებთ, ვის სისხლსა და ხორცს ვიღებთ, ვის მივმართავთ, როცა ველაპარაკებით, გესმით? რომ ის ადამიანად რომ მოვიდა ჩემთვის მისაბაძი მაგალითი გახდა და მისაბაძი მაგალითი გახდა, რომ მე ზუსტად ისეთი უნდა ვიყო, ვცდილობდე ისეთი ვიყო, როგორც იესო ქრისტეა. ესე იგი მე მისი ადამიანური მხარე ძალიან უნდა მაინტერესებდეს და მე მას მუდმივად ვბაძავდე და ვიცით კიდევაც სიმშვიდეში, სიმდაბლეში, გულმოწყალებაში, ხო, ყველას მიმართ სიყვარულში როგორია და რანაირია. მისი თვალებით უყურებდე სამყაროს, მისი თვალებით უყურებდე მოყვას, ყველაფერს მისი თვალებით უყურებდე. ხო, არ მძულდეს არავინ აბსოლუტურად. დღეს ძალიან იოლია ადამიანის შეძულება. დღეს ადამიანები ვყოფთ სოციალური წარმომავლობის მიხედვით, პოლიტიკური შეხედულების მიხედვით, ნაციონალური კუთვნილების თვალსაზრისით და ასე შემდეგ. ესე იგი ძალიან ადვილად იძულებენ ადამიანები ერთმანეთს და იმიტომ რომ ვთქვათ, რომელიმე ეროვნების წარმომადგენელია, სოციალურ რომელ ფენას ეკუთვნის, სად მუშაობს, ვთქვათ, რომელ პარტიას ეკუთვნის და ასე შემდეგ. როგორ შეიძლება ეს? ეს ხო ქრისტიანობა არ არის? ა თუ ქრისტიანი არა ხარ, კი ბატონო. მაგრამ თუ ქრისტიანი ხარ, ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელია. და როგორც კი შენ დაინახავ, რომ თუ ხარ ეკლესიაში, უნდა ყველა გიყვარდეს. აი ყველა უნდა გიყვარდეს თუ ხარ ეკლესიაში. ყველა, არ შეიძლება. ჩვენ რო გარდავიცვლებით. ჩვენ გარდაცვალების დროს რო წარვდგებით ღვთის წინაშე, ვინმე გვკითხავს რომელ პარტიას ვეკუთვნოდით? რა ეროვნების იყავით თუ ამას თუ კითხავენ, როგორ ფიქრობთ? გვიფიქრია ამაზე? ჩვენ ხო ჩვენ რო ჩვენ სამშობლოზე ვსაუბრობთ, ჩვენ სამშობლოს საუბრობს რა კონტექსტში ვსაუბრობთ? რა ხალხი იყო ჩვენი წინაპრები, რომლებიც ქრისტესათვის სიკვდილს ყველაფერს ამჯობინებდნენ. ეს ვახტანგ გორგასლის ანდერძის არ იყოს. ოღონდ ქრისტესთვის მომკვდარ, ეს იყო მათთვის სამშობლო, ეს იყო მათთვის ქართველობა. ქრისტესათვის მომკვდარიყვნენ. და ამიტომ ვადიდებთ ჩვენს წინაპრებს, რომ მათმა რწმენამ, მათმა ბრძოლამ, მათმა დაღურმა სისხლმა მოგვიტანა ჩვენ ყველაზე ძვირფასი სარწმუნოება. ეს არის ქართველობის სიდიადე თუ ჩვენ სამშობლო გვიყვარს. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ რო წარვდგებით, საერთოდ არ ექნება მნიშვნელობა შენ ქართველი იყავი, რუსი იყავი, ფრანგი იყავი თუ ვინც გინდა იყავი, რა მნიშვნელობა აქვს? არავინ არ გკითხავს ამას. არანაირი ბონუსი ეს არ არის, აი ბონუსი და თუ ბონუსზე მიდგა საქმე, პირიქით, ქართველი თუ იყავი და ისეთი არ იყავი, როგორიც ქრისტესათვის მომკვდარი შენი წინაპრები იყვნენ, ვაი მერე ჩვენ. პირიქით არის. მეტი პასუხისმგებლობა, ვისაც მეტი მიეცა, მეტი მოეთხოვება. ხოლო ის რომ ქართველობა რაღაცა პრივილეგია იყოს, რა სისულელეა. პირიქით არის კიდევ მეორე. ქართველი იყავი? აბა გავდი შენ წინაპრებს. რითი ვგავარ მე ჩემ წინაპრებს? არა ქრისტეს მიერი ხედვა ეკლესიის წიაღში ადამიანს განაწყობს ქრისტეს საწინააღმდეგო მდგომარეობაში ამყოფებს, განყოფს მრევლიდან, განყოფს ეკლესიიდან, განყოფს მოძღვრიდან და ძალიან ადვილად შეიძლება მაგალითად შევიწყნარო ღვთის მაგინებელი, პატრიარქის მაგინებელი, ეკლესიის მაგინებელი. რატო ვიწყნარებ ეკლესიის მაგინებელს, პატრიარქის მაგინებელს? გესმის, ჩემი სამშობლოს წარსულის დიდი წინაპრების მაგინებლებს რატო ვიწყნარებ? ეგებას იმიტომ, რომ შინაგანად მეც იგივე განწყობა მაქვს. რა ვიცი, შეიძლება მაგიტო ვიწყნარებ. ჩემზე, მაგალითად ეხლა თუ მე დედა და მამა მიყვარს და მოხვდი გარემოში, სადაც ჩემ დედას და ჩემს მამას აგინებენ, იქ როგორ გავჩერდები? ხო, ეს მინიმუმ არ გავჩერდები, თორე შეიძლება უფრო აგრესიულიც გავხდე, თავისთავად ცხადია. სადაც პატრიარქი არ არის ჩემი მამა, ეკლესია არ არის ჩემი დედა, ჩემი წინაპრები, ჩემი დედები, ჩემი დედმამანი არ არიან, ჩემი მშობლები არ არიან ჩემი წინაპრები. გესმის? ჩემი სამშობლოს მიერ მოტანილი ღირებულებები, ჩემი ღირებულებები არ არიან. და თუ ვინმე იტყვის, რომ კაცო, კი არ ვიწყნარებ, მაგრამ ყველა ხო უნდა გვიყვარდეს. არ მჯერა მე. საკუთარ დედას და მამას თუ შეგიგინებიან, შენ იქ არ გაჩერდები, შენ ის სიმაღლე არა გაქვს. ის სიმაღლე არა გაქვს, რომ სულში გაფურთხებდნენ და იმას შენ ეამბორებოდე. ის სიმაღლე შენ არა გაქვს. გესმით? და შესაბამისად ეს ტყუილია უკვე როცა ვთქვათ რაღაცა შეიძლება ადამიანმა იფიქროს, რომ ყველა უნდა გიყვარდეს. აი ეს შინაგანი განდგომილება, ქრისტესგან განდგომილება, ეკლესიისადმი უნდობლობა ეკლესიისადმი. და აი როცა ეს განდგომილება შინაგანად არის, მაშინ ჩვენ ვერ ვცნობთ ქრისტეს, ვერ ვხვდებით აქ რატო ვართ, ვერ ვცნობთ ქრისტე ჩვენს გვერდზეა. აჰა მე თქვენთანა ვარ, ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა. რა, არ გვჯერა ამისი? და ჩვენ მას ვერ ვცნობთ. ჩვენ ვერ ვცნობთ მას ევქარისტიაში. წირვაზე ვდგავარ და ვერ ვცნობთ, სახარებას ვკითხულობ და ვერ ვცნობთ. ჩვენი გული მზად არის იმისათვის, რომ შეუხდა ეშმაკი იუდას, რომელს ერქვა ისკარიოტელი და იგი იყო რიცხვისაგან 10-ისა. ეკლესიის წევრი ხარ, მაგრამ შენი გული მზად არის იმისათვის, რომ ეშმაკი შემოვიდეს შენში. ერთ წამსაც არ გაცდის. როგორც კი ერთი წამით განუდგები ქრისტეს შინაგანი არჩევანით, შინაგანი განწყობით, წამსაც არ გაპატიებს, ეგრევე შემოვა და გული სიტყვა რო შემოდის ჩვენში, მერე იმისგან ვერ ვთავისუფლდებით და ეშმაკი რო შემოვა, როგორ ფიქრობ, ესე ადვილად დაიძვრენ მისგან თავს? ვერა. ამიტომ დიახაც, ჩვენი პრობლემა ეს არის, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ეს არის, ვერ ვცნობთ იესო ქრისტეს, ვერ ვხვდებით ის ვინ არის, ის როგორია და ეკლესიაში რომ ის არის, ჩვენ მას ვერ ვხედავთ. ეკლესიაში ვერ ვხედავთ იესო ქრისტეს. თორე როგორ აი როცა დღეს მოუბრუნდებათ ხოლმე ენა და ეკლესიას რო ლანძღავენ, სასულიერო პირებს რო ლანძღავენ, ვერ ხვდებით რომ ეკლესიის მლანძღველი რო ქრისტეს მლანძღველია. ეკლესია რო ქრისტეს მისტიკური სხეულია. გესმით, მე რომ წამს ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია და ამის მერე მაქვს მხოლოდ უფლება მოვინათლო, ამის მერე მაქვს უფლება ვეზიარო, თორე ქრისტიანი არა ვარ. და როცა ადამიანი ეკლესიას ლანძღავს, ვერ ხვდები რომ ქრისტეს აფურთხებს. ესე იგი, ჩემი გული მზად არის იმისათვის, ეშმაკი შემოვიდეს, როგორც იუდაში. და რას აკეთებს მერე იუდა? მივიდა ეზრა მღვდელმოძღვართა, მწიგნობართა, ერის წინამძღვართა, ვითარცა იგი მისცა. მორჩა მერე უკვე იწყება ქმედება იუდას მხრიდან, მოღალატეობრივი ნაბიჯების გადადგმა, რომ ქრისტეს საქმითაც უღალატოს. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ადამიანს ეს ემართება, როცა ქრისტიანი ვერ ცნობს იესო ქრისტეს და ესე იგი თავისი ცხოვრების წესით მოღალატე ხდება ქრისტესი და ეკლესიისა და ესა ერთი და იგივეა, ეკლესიის მოღალატე და მლანძღველი ქრისტეს მოღალატე და მლანძღველია. ეკლესიის ვერ მცნობელი და ვერ დამნახავი, როგორც მისტიკური სხეულისა ქრისტესი, ქრისტეს ვერ მცნობელი და ვერ დამნახავია. რატო ემართება ეს ადამიანს? იმიტომ რომ აი პავლე მოციქულის სიტყვებს თუ წავიკითხავთ, ჩვენ დავინახავთ როგორი არ უნდა იყო. მაგალითად, უწმინდურთა და დედაბერთა ზღაპრებს ერიდე და ღვთისმოსაობაში გაიწაფე თავი. ეხლა ეს უწმინდური და დედაბერთა ზღაპრები, რო თუ განვაზოგადეთ, რა არის ეს? ეს არის ცხოვრებისეული სტრატეგია რო გაქვს დასახული, რომელიც არ უკავშირდება იესო ქრისტეს. ღვთისმოსაობას არ ღვთისმოსაობაში, ანუ უწმინდური და დედაბრული ზღაპრების საპირისპიროდ ღვთისმოსაობა. რა არის ქრისტიანისათვის ღვთისმოსაობა? მდიდარს ღვთისმსახურების საიდუმლო ღმერთი გამოჩნდა ხორცით, ანუ ქრისტეზეა კონცენტრირებული ქრისტიანული ღვთისმოსაობა. და ამის საპირისპირო არის ის, რაც ქრისტეს ეწინააღმდეგება, როცა შენი ცხოვრებისეული სტრატეგია არ არის კონცენტრირებული იესო ქრისტეზე. მერე აგრძელებს პავლე მოციქული. სხეულის წვრთნა ცოტა რამეში თუ წაგადგება, ცხოვრებისეულ სტრატეგიაში გარეგნობაზე არის აქცენტი. ეს იქნება პოლიტიკური ცხოვრება, ეროვნული ცხოვრება, ბედნიერება, სიხარული და მათ შორის ზნეობრივი და რელიგიური ცხოვრებაც კი. რელიგიური ცხოვრებაც შეიძლება იყოს აი ესეთი სხეულის წვრთნა, ანუ გარეგანი ღვთისმოსაობა, გარეგანი კუთვნილება. აუ ჩვენი ესე იგი ქრისტიანები ვართ, ადამიანი ყვირის. ხო, აი ეს და ასევე დანარჩენი ყველაფერში, სამშობლოს სიყვარულიც, როცა გარეგანია. ღვთისმოსაობა კი ყოველთვის ყოველმხრივ სასარგებლოა, რადგან აწინდელი სიცოცხლის აღთქმაც აქვს და მერმისიცაც. ანუ გარეგანი ცოტა რამეში თუ წარგადგება, ხოლო ღვთისმოსაობა, ანუ ღმერთი გამოჩნდა ხორცით, ანუ როცა ქრისტე არის ცხოვრებისეული სტრატეგია, მერმეში ხო გამოგადგება, ანუ მარადიული ღირებულება. აქაც, აი წერია, აწინდელი სიცოცხლის აღთქმაც აქვს. აქაც შენ ღირსეულად გაცხოვრებს, აქაც ბედნიერს გამყოფებს და აქა და იქა პირობითად იყოფა, თორე სინამდვილეში თუ ჩვენ ცხოვრობთ ქრისტიანულად და ჩვენი ცხოვრების სტრატეგია იესო ქრისტეა, მოდი ესე ვთქვა და ცხოვრების მიზანი, მერე აღარ ყოფ ამ ქვეყნიურს და იმ ქვეყნიურს. იმიტომ რომ ურწმუნოებს ეხლა ამასთან ერთად მქონდა ერთ ჩემ ძველ ნაცნობთან საუბარი და ეს მინდა რომ გავახედო მარადისობისკენ დაბერდა უკვე ჯანმრთელობა ღალატობს და ვეუბნები რომ რაღაც და არის წარსულში ჩარჩენილი 90-იან წლებზე საუბრობს და ვეუბნები უკან იყურები წინ გაიხედე და წინო რაღა დამჩაო ეხაო რაღაცა მოვხუცდიო და საზღვრის იქით ჰორიზონტს იქიც გაიხედე მეთქი. მივანიშნე და ჰორიზონტს იქით რომ იქ რო გავალთო მერე მივხვდებით რა იქნებაო. გესმით რატო აკეთებს ამას? რას ნიშნავს? ეს არის ურწმუნო ადამიანის პოზიცია. მისთვის ეს ცხოვრება და გარდაცვალების შემდგომი ცხოვრება თუ რაღაცა ოდნავ რწმენის ნასახი აქვს, ეს არის სხვადასხვა რაღაცა. აქაური იცის რაც არის და ნუ რაღაც გამოდის, რაღაც არ გამოდის, ხოლო იქაური აზზე არ არის და მერე ვნახოთ რა იქნება. ქრისტიანი ხო ესე არ ფიქრობს. ქრისტიანისათვის აქაური და იქაური არ იყოფა. არ იყოფა, მარადისობა შემოვიდა ჩვენთან და დამთავრდა ჩვენში მკვიდრდება ღმერთი და ჩვენ არ ვყოფთ აქაურს და იქაურს. როგორც აქა ხარ, ესე გაგრძელდება იქაც და არა ხარ აქა და არ გაგრძელდება იქ. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ამბობს, რომ ღვთის სახოვებას, ღვთის მოსაობა, ანუ ჩვენი ქრისტიანული ცხოვრება სასარგებლო იმიტომ არის, რომ აწინდელის აღთქმაც აქვს და მერმისიც, ანუ ეს ერთი მთლიანობაა. ვინაიდან იმისთვის ვშრომობთ და ვიღწვით, ახლა ამ ცხოვრებაში ხო ვშრომობთ და ვიღწვით, რომ ვესავთ, ანუ იმედი გვაქვს, ვენდობით ცოცხალ ღმერთს. ჩვენ ცხოვრებაში ღმერთია შემოსული, რომელიც არის ყოველი კაცის და მით უმეტეს ყოველი მორწმუნის მხსნელი. ეხლა აი ეს ცხოვრების წესია და ეხლა როგორც ქრისტიანს, ასევე როგორც ქრისტიანს გვმოძღვრავს, რა თქმა უნდა, სასულიერო პირებს პირველ რიგში ეკუთვნის. პირდაპირ ეს სასულიერო პირების ესე იგი დავალებაა, შეიძლება ასე ითქვას და ზოგიერთ სასულიერო სამღვდელო ჯვარზე, ზოგიერთ ჯვარი ხო ათასნაირია და ზოგიერთ სამღვდელო ჯვარზე პირდაპირ ეს სიტყვებიც კი არის წარწერილი, რომელსაც წაგიკითხავთ და მაგრამ ყველა ქრისტიანს მეტნაკლებად ეკუთვნის ეს. ნახეთ როგორ გვმოძღვრავს პავლე მოციქული. ნურავის დაამცირებინებ შენ სიჭაბუკეს. ეხლა ტიმოთეს ეუბნება, ახალგაზრდაა ტიმოთე, მაგრამ ჩვენც გვეკუთვნის. აი ჩვენ მოდი ესე ვთქვათ რა, ჩვენ შეიძლება ყოველთვის გვითხრა, რომ კაცო შენ რა გესმის? გესმის? ან თუ ახალგაზრდა ხარ, ან ზოგადად შენ რა გესმის, შენ რა იცი? ნუ დაამცირებინებ გვეუბნება. არამედ და როგორ არ დავამცირებინო რა, თავს ჩავარტყა, ვეჩხუბო, აგრესია გამოყო, არა. ნიმუშად ექმენ. რითი ვერ დაგამცირებს მოწინააღმდეგე? კაცო შენ ვინა ხარ? ნიმუში იყავი. ნიმუში, მორწმუნეთა ნიმუში. მღვდელს პირველ ტიმოთე მღვდელმთავარია და პირდაპირ ესე იგი ჩვენი სამღვდელო დავალებაა, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ყველას გვეკუთვნის, ქრისტიანი ხარ, ეკლესიის წევრი ხარ, ნუ დაამცირებინებ ნურავის თავს. როგორ არ დაამცირებინო? და გეუბნება, ნიმუში იყავი და რისი ნიმუში? და როგორი ნიმუში? სიტყვით. შენი სიტყვით რას ლაპარაკობ? ქცევით, ანუ ცხოვრების წესი და მანერით, სიყვარულით, სულით რა შინაგანი მდგომარე გექნება, სიწმინდით. აი ამით იყავი ნიმუში და როცა ესეთი ხარ, შესაბამისი ცხოვრება გაქვს, ხო? და ამით ქრისტეს გავხარ. მაშინ ესე ადვილად ვეღარ დაგამცირებენ. ეს რომ მოხდეს რა უნდა გააკეთო და მერე კიდე ცხოვრების წესი გამუდმებით იკითხე. ანუ სულ ისწავლე. შეაგონე, სადაც საჭიროა, დამოძღვრე, სადაც საჭიროა, ნუ უგულვებელს ყოფ. ეს უკვე პირდაპირ. სამღვდელოზე სამღვდელოებისთვის არის, მაგრამ ასევე თქვენთვისაც ერისკაცებისთვის, რომლებიც ნათელღებული ხართ, მირონცხებული ხართ, მაზიარებელნი ხართ, თქვენში ქრისტეა, თქვენში მადლია, ეკლესიის ორგანული ნაწილი ხართ და სულიერი მღვდლები ხართ. ნუ უგულებელს ყოფ შენთვის ბოძებულ ნიჭს, რომელიც მოგეცა წინასწარმეტყველებითა და ხუცესთა ხელდასხმით, ანუ სამღვდელო ხელდასხმით. რა თქმა უნდა ჩვენ ნუ უგულებელს ყოფ. ეს ნიჭი საშიში ნიჭია, უდიდესი პასუხისმგებლობა გვაქვს ჩვენ სასულიერო პირებს, მაგრამ თქვენც ასევე, რამე თუ თქვენც ასევე ხელდასმული ხართ და თქვენი ხელდასხმა არის მირონცხება, რომელიც თქვენზე აღსრულებულია. მირონცხება არის ხელდასხმის ანალოგია. ადრე სანამ მირონის მოხარშვას დაიწყებდნენ, მოციქულები ხელს დაასხამდნენ. მერე უკვე რო გამრავლდა სარწმუნოება და მოციქულები და შემდგომში ეპისკოპოსები არ ყოფნიდათ, მირონს ხარშავდნენ და ამით რომელზეც ეპისკოპოსები ლოცულობდნენ. ასევე თქვენც ხელდასხმულები ხართ და ნუ უგულებელს ყოფ ამ ხელდასხმას. ამაზე იზრუნე, ასე იყავი, რათა შენი წარმატება, აი ცრუ სინდაბლის საწინააღმდეგო მოწოდებაა. ასე რაც ვისაუბრეთ, ხო? ამაზე იზრუნე, ასე იყავი, ანუ იცხოვრე, რატო? რათა შენი წარმატება, ნახეთ, ცხად იქმნეს ყველასთვის. ცრუ სინდაბლის საწინააღმდეგო, არა მე არ შემილია, მე ვინა ვარ, მე ცოდვილი ვარ, მე ნაგავი ვარ, მე და უადგილო ადგილას იყენებს ადამიანის სიმდაბლეს, მაშინ როდესაც სანთელივით უნდა ენთო და სანთელს არავინ არ მალავს ქვემოთ, ზემოთ უნდა ეთო, უნდა სახე ექმნე მორწმუნეთ, ანუ მაგალითი უნდა იყო ყველასთვის, შენი სიტყვით, შენი ქცევით, შენი სიყვარულით, შენი სულით, შენი რწმენით, შენი სიწმინდით, სამაგალითო უნდა იყო. და ვერაფრით ვერ გაიმართლებ ცრუ სიმდაბლით თავს, რომ იცი რა, მე არა, მე რა ქრისტიანი ვარ, მე არა, ხარ. სიმდაბლე სხვა რამეა და ის რომ შენ ანათებდე და მარილი იყო, ეს ვალდებულებაა. გაუფრთხილდი შენ თავს და მოძღვრებას. აქაც მოძღვრებას, ანუ ქრისტიანულ მოძღვრებას. შენთან ერთად, შენ თავს უნდა გაუფრთხილდე, შენ ხარ მატარებელი, შენ ხარ მატარებელი მოძღვრებისა. მეც ვარ, ისიც არის, მაგრამ ნახეთ, ერთი ადამიანი რო დარჩეს დედამიწაზე, რომელიც ქრისტეს მოძღვრების მატარებელი იქნება, ეკლესია კიდევ არსებობს. და ჩვენ გვაქვს ვალდებულება მეორედ მოსვლამდე ეკლესია შევინახოთ. ჩვენ ვატარებთ ამ მოძღვრებას საკუთარ თავში, ამიტომ ჩვენ თავს უნდა გავუფრთხილდეთ, იმიტომ რომ ჩვენ მოძღვრების მატარებელი ვართ. დამკვიდრდი მათში, აი ამ მოძღვრებაში, რადგან ამით თავსაც აცხოვნებ და შენს მსმენელსაც, ანუ ჩვენ შემხედვარეს. აი, ნახეთ, ერთი ნაწილი წმინდა წერილისა, ცოტა სახარებიდან, ცოტა სამოციქულოდან და როგორ პასუხისმგებლობით გვტვირთავს და როგორ მოტივაციას იძლევა და ბიძგს კიდევ ერთხელ, რომელიც ყოველდღიურად გვჭირდება ჩვენ, როგორ ბიძგს და მოტივაციას იძლევა, რომ ჭეშმარიტი ქრისტიანები ვიყოთ. მადლობა უფალს ამისათვის, რომ ასე გვაფხიზლებს, გვმოძღვრავს და გვაძლევს ძალას და ენერგიას, რომ გავაგრძელოთ ჩვენი სულიერი ცხოვრება, სანამ პირში სული გვიდგას და მერეს მარადისობაში. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ..